მე-19 საუკუნის წმინდა თევდორეს ეკლესია კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალქალაქში მდებარეობს. დიდი ზომის დარბაზული ეკლესია ნაგებია რიყისა და ნატეხი ქვით. კედლებს გარედან შელესილობის კვალიც ეტყობა. ეკლესიაში თავდაპირველად ორი შესასვლელი იყო მოწყობილი. საქართველოს ისტორიისა და კულტურის ძეგლთა აღწერილობის მეხუთე ტომში, რომელიც გამოიცა 1990 წელს, ვკითხულობთ, რომ ჩრდილოეთის კარი ამ პერიოდში უკვე ამოშენებული იყო. გეგმით სწორკუთხა დარბაზი აღმოსავლეთით მხრებით გამოყოფილი ნახევარწრიული აფსიდითაა დასრულებული. ასევე ძეგლთა აღწერილობიდან ვიგებთ, რომ უწინ შენობის დასავლეთ ნაწილში მოწყობილი ყოფილა ხის პატრონიკე, რომელიც უკვე 1990-იან წლებში აღარ იყო შემორჩენილი. ფასადებზე შემორჩენილი გარსარკმლის საპირეები და თაღები თლილი ქვისაა. ამოწეულია კედლის საერთო სიბრტყიდან. ტაძრის დასავლეთ ნაწილში თაღედებად გახსნილი სვეტებიანი პორტიკი გვხვდება, რომელიც პირამიდული კამარით არის დასრულებული. ტაძრის ორფერდა სახურავი უწინ კრამიტით ყოფილა გადახურული. დაგემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.